ყოველ მეექვსე ადამიანს აქვს ინსულტის რისკი და ის ინვალიდობის წამყვანი მიზეზია მსოფლიოში. სამედიცინო მიღწევებმა გააუმჯობესა გადაჩენის მაჩვენებელი, თუმცა ისევ არ არსებობს მკურნალობა, რომელსაც შეუძლია ინსულტით გამოწვეული ნეირონული დაზიანების აღდგენა. ამიტომ ბევრი გადაჩენილი პაციენტი რჩება მუდმივი მოტორული და კოგნიტური დაზიანებით. უჯრედული თერაპია ახალ შანსს აჩენს რეგენერაციულ მედიცინაში. ამ თერაპიების მიზანია დაზიანებული ქსოვილის შეცვლა ან შეკეთება ახალი უჯრედების შეყვანით, რომლებსაც შეუძლია დაკარგული ქსოვილის როლის საკუთარ თავზე მორგება და ამით ფუნქციების აღდგენა. სულ რამდენიმე ათწლეულის წინ ინსულტით დაზიანებული ტვინის განკურნების იდეა წარმოუდგენელი იქნებოდა, თუმცა დღეს რეალობაა. თუმცა ყოველთვის ბევრად მნიშვნელოვანია რაიმეს პრევენცია, ვიდრე განკურნება. მაგრამ სამწუხაროდ ინსულტის რაოდენობა სტაბილურად მაღალია საქართველოში. ეს აჩვენა კვლევამ, რომელიც გერმანიაში, ესენში მოღვაწე ქართულმა ნევროლოგმა ევროპის თავის ტკივილის ფედერაციის პრეზიდენტმა ბატონმა ზაზა მქაცაროვამ ჩაატარა. შემოგთავაზებთ ინტერვიუს, რომელიც მადრიდში გიმფას კონფერენციის ფარგლებში ჩავწერეთ. ინსულტის ორი ნაირსახეობა არსებობს. ერთი, როგორც ავხსენეთ, არის იშემიური ინსულტი, რომელიც განპირობებულია სიზარყვის მწვავე დახშობით და მეორე გახლავთ მისი საწინააღმდეგო პროცესი, ეს გახლავთ ჰემორაგიული ინსულტი, ანუ თავის ტვინში სის ჩაქცევა, რომელსაც იწვევს რომელიმე სიზარყვის კედლის გლეჯვა, დაზიანება და შესაბამისად სისხლი იღვრება ტვინში. ჩვენ გამოვიკვლიეთ იმერეთის რეგიონში 3000 მოსახლე, ანუ პოპულაციური კვლევა იყო საკმაოდ დიდი. გამოვიკვლიეთ 20 ქალაქი და სოფელი. კარდაკარ შემოიარეს სტუდენტებმა და რეზიდენტებმა მოსახლეობა და 3000 მოსახლის მონაცემი გვაქვს. რომელმაც აჩვენა, რომ საქართველოში ისე იშემიური ინსულტის სიხშირე არის დაახლოებით 8%. ჰემორაგიული, ანუ სისჩაქცევის სიხშირე არის 0.8%. ეს მთელს მსოფლიოში ასეა, რომ იშემიური ინსულტი 10 ჯერ უფრო ხშირია ვიდრე ჰემორაგიული, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენი კვლევის შედეგების ვალიდურობას. ჩვენმა კვლევამ ასევე გამოიკვლია ის ფაქტორები, რომელიც იწვევს ამ დაავადებებს. თავით ჯერ უნდა ვთქვათ, რომ ეს 8% ორჯერ თუ სამჯერ უფრო მაღალი მაჩვენებელია, ვიდრე ევროპაში თუ ამერიკაში. ჰემორაგიული ინსულტის 0.8% სიხშირე ოთხჯერ უფრო მაღალია, ვიდრე ევროპაში და ამერიკაში. იშემიური ინსულტის ამ მაღალ ციფრს განაპირობებს მოუწესრიგებელი და უმკურნალებელი ვასკულური რისკ-ფაქტორები. პირველ რიგში ეს გახლავთ გულის რიტმის დაავადება, მოციმციმე არითმია. უამრავი ადამიანია საქართველოში, რომელსაც აქვს მოციმციმე არითმია და მოციმციმე არითმია ძალიან ხშირად იწვევს ინსულტს. მოციმციმე არითმია თუ აქვს, თუ დაუდგინდა პაციენტს, მას აუცილებლად ჭირდება სისხლის გათხევადება, ანუ ანტიკოაგულაცია, რომ იშემიური კოლტი არ ჩამოყალიბდეს და მერე იშემიური ინსულტი არ გამოიწვიოს. და საქართველოში ეს პროცესი, ანუ პირველადი პროფილაქტიკა, რომელიც ასევე, რა თქმა უნდა, ასევე მოიცავს მოსახლეობის განათლებას, რომ იმან თავის ჯანმრთელობას თავიდანვე უნდა მიაქციოს ყურადღება და არა მერე, როდესაც დაავადება წარმოიქმნება. ეს ძალიან ცუდ დონეზეა. და მეორე, ასეთივე ცუდად მოწესრიგებულია, ანუ პრაქტიკულად არ არსებული არის ოჯახის ექიმის ფუნქცია. ყველა ადამიანი უნდა იყოს, ეს როგორც ხდება სხვა ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში, ყველა ადამიანი უნდა იყოს მიბმული და დაკავშირებული თავის ოჯახის ექიმთან. საქართველოში არის ეს პრობლემა, რომ ხალხი მხოლოდ მაშინ სვამს წნევის დამწევ წამალს, თუ წნევამ მას შეაწუხა. ანუ თუ ატკივდა თავი, თუ დაემართა თავბრუსხვევა, მხოლოდ მაშინ გაიზომავს წნევას, აღმოაჩენს, რომ არის 180 120, 220 100 140 და მხოლოდ მაშინ დალევს წამალს. და დღევანდელი სტანდარტი ისეა, რომ ეს უნდა იყოს სულ სხვანაირად. წნევის წამალს ადამიანი უნდა სვამდეს მუდმივად. რომ ის 180, 220 და 240 არ განვითარდეს. იმიტომ რომ თუ ის განვითარდა, ის იწვევს მერე უკვე სისჩაქცევას, ხეთქავს სიზღაურს და იწვევს სისჩაქცევას. ამიტომაც ეს განაპირობებს საქართველოში ოთხჯერ უფრო მაღალ სიხშირეს ჰემორაგიული ინსულტის. კი ბატონო. და ბოლო კითხვას დაგესვამთ ასევე, შევეხეთ ბევრ ნეგატიურ ასპექტს, რომელიც საქართველოში განაპირობებს ამ მაღალ რიცხვს ინსულტის, ისევე როგორც ინსულტის შემდგომ უნარშეზღუდულობას და DALI, რომელიც არის ამ წლები გატარებული უნარშეზღუდულ მდგომარეობაში, ესეც საკმაოდ მაღალია საქართველოში. რასაც მინდა ასევე შევეხეთ, არის ეს პოზიტიური ტენდენცია, ის რომ დღესდღეობით იქმნება სპეციფიური ინსულტის ცენტრები საქართველოში და იდგმება სწორი ნაბიჯები. თქვენ დაკვირვებით, როგორც ადამიანი, რომელიც წლებია უკვე აკვირდებით საქართველოში ამ დაავადების მაჩვენებელს და მის რიცხობრიობას, რა პოზიტიურ ტენდენციებს ხედავთ? უდიდესი ცვლილება საქართველოში იყო და არის ის, რომ 2014 წლამდე ინსულტის მკურნალობა საქართველოში არ არსებობდა და ჩვენ ეს პირველად ქუთაისში დავნერგეთ სისტემური ლიზირება და შევქმენით ინსულტის ცენტრი. ამის შემდეგ ამის შექმნამ და ამ შრომამ ძალიან ბევრი ბარიერი იყო გადასალახი, რომელიც ღვთისწყალობით გადავლახეთ და მერე ნავსი დაიცრა, გარყდა და სხვებმაც ისწავლეს ეს მეთოდიკა და ეხლა ძალიან ბევრია უკვე თბილისში განსაკუთრებით არსებობს ძალიან მაღალი დონის ინსულტის ცენტრები, რომელიც ლიზირებასაც აკეთებენ და ნეიროვასკულური ცენტრიც არის, ცენტრებიც არსებობს, რომლებიც თრომბექტომიას აკეთებს. ეს არის უდიდესი ცვლილება. მაგრამ ამას ერთ სისტემაში უნდა მოყვანა და აი ეს სისტემაში ეს მოყვანილი არ არის. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის კერძო საავადმყოფოების ხელში და ერთი სისტემა, რომელიც მოიცავს იმას, რა ვქვია, მათ ყველას, რომელიც მოაწესრიგებს მათ მორიგეობებს, რომელიც მოაწესრიგებს მათ ურთიერთობას ერთმანეთთან, ისევ პაციენტების საკეთილდღეოდ, ეს არ არსებობს. ასევე ძალიან ცუდი მდგომარეობაა საქართველოს რეგიონებში. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის თბილისში, ქუთაისში, ბათუმში. მაგრამ ახალქალაქმა და რა დააშავა, ხო? იქ საერთოდ არაფერი არ არის. ხაშური, გორი, კახეთი და ეს არის მეორე დიდი პრობლემა, რომ ინსულტის მკურნალობა უნდა მოიცავდეს მთელს ქვეყანას. გასაგებია ახლა ყველასთვის, რომ მაღალმთიან თუშეთში და სვანეთში ეს ყველაზე რთული იქნება ამის განხორციელება, მაგრამ ის რომ ვთქვათ ყველაფერი თბილისში იყოს და რეგიონებში ძალიან ცოტა იყოს, ამისი საფუძველი და ლოგიკური ახსნა არ არსებობს. რა თქმა უნდა. კარგით, მოგმესმალობა ბატონო ზაზა. მადლობა თქვენ.